მაქ გამიჩინე ჩიხოწყა 13 წელიწადი. ამაში გამატარე 13 წელიწადი სიმა. აი მანახე. რა რამეს მოუხერხები. ამოსაცველი იქნება. შენ რა ქშის Walt Disney? რაც ხარ ჩუმად გეიღვიძე დღეს, ხო გაქვს მშვიდობა? ჩააჭირე. ბიჭო, ამას გონია დეპრესია აქვს. დეპრესია რა ბუშმანა მომეცი. მახო. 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 ბიჭო. გავგვეცი ხმა გელაპარაკებით რაღაც რა გჭირს ჩემ? რა გინდა დამანებე თავი ჩემი გამჭირვებია რა შემეშვით რა. ხო და რა გამჭირვებია თქო გითხარი მერე მანქანას მოუვიდა რამე თუ რა ხდება საერთოდ? ნეტა მაგას მოსვლო და ჯვარი წერია. აბა? გოგო მომეწონა მეთქი რო გითხარით გახსოვს? მერე. მერე ისა რომ ვიღაცა კაცმა მოაკითხა მანქანითა და ესეც ჩაუჯდა და წაიყვანა. აწუხებს ეტყობა ის კაცი. ეს? რას აწუხებს ბიჭო, ეგება ქმარი იყო და დაანებე თავი შეეშვი საერთოდ. რანაირათა ბიჭო, რანაირათა 20 წლით უფროსი იყო, 20-თა. აი ეგ არ ვიცი მაშინ. თვალებში რომ ჩამხედე ხო? წიფელას მორივით ჩამოიფერფლა ჩემ თვალწინა გრძნობები. რომანტიკას აისწავლა უპადრონო. რა პეთქმა იცის. რა ვქნა ეხლა? რა უყო, რა გავაკეთო? ლექსების წერა დაიწყე, რა უნდა ქნა? დაიკიდე. აი 100%-იანია ზიზუ. დაიკიდებს, იო. მაგარი უგულოები ხართ თქვენ რა. რანაირად ხართ ესეთი უგულოები ეს ქალები? ბატონო? 12 ჭიქა ყავა დავლიე და თუნია გიყიდე. მოგაკითხე, შენა კიდე ვიღაცის მანქანაში ჯდები და მიდიხარ. სად მომეკითხე, ვის უჯდები? ო, გამოიშტერე თავი ეხლა. უკაცრავად მანქანა გამიჩერეთ რა. აჰა. აჰა. წადი. იდიოტი. ცუდი შეფასება არ დამიწერო იცოდე. დამპლებო თქვენა. აზრი არა აქვს ჯიგარო. რას? რასა და მაგ დათუნიას. მიხვალ, მიუტან. ვერც აჩუქებ. და მერე შენზე ასაკით უფროს მისცემს მაინცა ბოლოსა, გაიგე შენა. ვინ ვის მიცემს ბიჭო, შიგ ხო არა გაქვს? აი ვის ექნება ბოლოსა შიგა მაგასაც ვნახავ. რას აკეთებ, სად მიდიხარ? დამიჯერე მეთქი, რასაც გეუბნები. ადექი ეგ დათუნიაი დააბრუნე უკანა და ის 26 ლარი რაც გადაიხადე დაზოგე, გაიგე? გამარჯობა. გამარჯობა კი არა, ბიჭო, აი ხა რაღაცა გააქვს, აი რაღაცა გააქვს, მოიშუნე, ხო. მადლობა, მადლობა. ქაგარინზე წავიდეთ რა. ხო, წავიდეთ, ხო, წავიდეთ, აბა რა კაცო. ვა. შენ გევასებო მე რა, ბა? მე რა, ბა? ისე რა. ო, ბიჭო, ამას წინეებზე ჩამიგიდა, გაიგე, ნახანონკაში დავტოვე. ხო. ავტოგრაფიც მომცა. მაგრამ ევასება მე, მაგრამ ცოტა უჟმური კაცი კი არის. ხო? რავი, მე ვერ შევამჩნიე ეგეთი რამე. ხო არა, მეც თავიდან ეგრე მეგონა, მაგრამ აი შენ თვითონ რო ნახავ და გაიცნობ, ხო, მიხვდები. რა ვიცი, აბა, შეიძლება. ისე ნაცნობი სახე კი გააქვთ თქვენა და ეცნობი, ხო? სადმე გამოდიხართ, სადმე? აი, მარჯვენა სანაპირო ნანახი გაქვს სერიალი. ხო, როგორ არის? აი, იქ ვთამაშობ მე. ო, აი ეხლა გიცანი, ბიჭო, ეხლა გიცანი. ო, გიგი, დედალამაზი შვილი. აა, გიგი ვარ ხო, გიგი ვარ. ო, როგორ გამიხარდა თქვენი ნახვა. ისა ავტოგრაფსა მომცე? კი ბატონო. აიმე, ვაიმე, რა მაგარი არის ბიჭო. აქ ისა. აი აქ რო დამიწერო რა. კი ბატონო, კი. აი აქ რა, აი ეს. აჰა, მომეცი. აი გიგი დედალამაზი შვილი, აბა. ო, რა მაგარი კაცი ხარ. ძალიან დიდი მადლობა მაგალითად რა, ძალიან დიდი მადლობა რა. გაიხარა. მაგარი არის რა. გიგის ავტოგრაფიც ამაქვს, კაცო. ხო, მამი. რა შრები მამიკო, როგორ ახარ? როგორა? ვა, როდის აქედან გახდი ესეთი თმილი შენა? შეგდია მაგრამ. როდის არ ვიყავი შეკეთილი მოტყულო შენა, ჰა? აჰა. რას აკეთებ, რასა? რაღაც ბიზნეს შეხვედრები მაქვს, ადმინისტრატორამ დავამასქნა ამადან. ძუძუ გოჩა მოგიკითხა, ძუძუ გოჩამა. ხო, მეც მომიკითხე, მეცა. მოგიკითხა. მისვინე. მოდი აბა ჩემი სახელი დაასვენე მანტა ქალაქში იქნება მეც დამაწყებინა მუშაობა. ვახსენებ, ხო, ვახსენებ. ოდე ხა არ ამცალია იმ ბიზნესი მამზე პრეზიდენტები უნდა შეხვდნენ და არ ამცალია რა და დაგირეკავ. ო, კაი, გენაცვალოს მამიკო იშენა. გენაცვალოს არა ისა კიდე. ე მაშინ გააძინ ნახვიბილად. აი ისა გასტროკრაფტში მოხანშუნი ლუდი არ არის? ოდა შენ აიცი ეხლა რაკი. წადი და სამი ცალი კიდე მოხარში. აი მიდი აი რა. მოკლედ ამ გეთილია მომივიდა ძმაო. აი რას შენ იდეებიც მოგდის და მაშ ბიჭო, მაშ. კაროჩე, რომ მივალთ. თავპერი უნდა გაუერთიანოთ რა მაგასა. აი ესე მაგრა უნდა ვცემოთ, სამავტყოფოში მოხდეს, გაიგე? და მეორე დღეს და მოკვდეს. ბიჭო, მაგარი იდეა რა. რაც რა რაც არის. დახვეწილი და ვარცხნილი, აი ეს დიდი ხანი ფიქრობდი ამ იდეაზე. დილიდან ვფიქრობ, ბიჭო, დილიდან, გაიგე? სულ აი ესე და ლამაზად დალაგებული მაქვს ყველაფერი. აბა, რომ მივალთ, მე დაუძაბამ. შენა შეაგინებ, გაიგე? შენა კიდე დაარტყა. ო. რაც ხო ვერ გივიგე ახლა, რა. შენ დაძაბულზე დაგვარტყა მე? მაშინა შენ დაუძაბე. მე შევაგინებ და აი მან დაარტყას. მაგრამ ამის დარტყმას რა აზრი აქვს, ბიჭო, ისევ მე დავარტყავ რა, მე დავარტყავ. უმისმინე ერთი წამით რა აზრი აქვს კი არა, აუცილებელია ეს დარტყმა? ხო, ბიჭო, დაუცილებელია, აბა არ არის აუცილებელი. მე 16 წლის რო ვიყავი, იცი როგორ ჯგუფში მოვყევი. ჰამაკით მახჩობდნენ, ბიჭო. ბიჭო, მომისმინე ეს წამი, ეს ჯგუფი და რაღაც დარტყმები არ გვინდა რა. მივიდეთ ზიზუ იმ კაცთან, ადამიანურად, ცივილურად დაველაპარაკოთ და ვსიო, მოგვარდებით რა. არა, ბიჭო, არ გამოვა და მაგასთან ცივილურად ლაპარაკი არ გამოვა. იმიტომ რომ 20 წლით პატარა გოგოს ეჩალიჩება, გაიგე? და იცი რა უნდა უყო მაგასა? უნდა მიხვიდე და სახეში უნდა ჩაარტყა მუშტი მაგრათა და წიხლი უნდა ამოარტყა ტრანკში. აი ეგ უნდა გაუკეთო მაგასა, იმიტომ რომ აი ეგეთი არის ცხოვრების წესი. ხარი რამე. ბიჭო, მომისმინე, არ უნდა ეს პანიკები და ეგენი. მე ველაპარაკები იმას. შენ ხმა არამე იყო იქ. მე? შენ მორფოლოგიური შესწავლები შენ მისწავლე ეს. რა თვითონ შენ დახმარება ლაპარაკში? ბიჭო, მარტო ლაპარაკი იყო, ჰა? რა გინდა, ჩვენ რა გაატრაგებ ძია საქმე. წადი ვაშ და იჩქუბ UFC-ში. დარტყმა არ უნდა, დარტყმა. გამომიშთა ხანა ეგ ქართლელი ვულკანოვსკი. აი, მაინც რაღაცა ისე რომ იყოს, არ დამარტყმეენებ? აუჩ. ჩემო ბიჭო, რა იქნება ხინგან? დახატულო, მზად არის? კი. ესეც თქვენი ლატე. ეგ ჩემი ყავა არ არის. ეგ შენია. ჩემს გაკეთებულ ყავაზე მეპატიჟები? რა იყო რა? ცუდად აკეთე? შენა და ისევ 11-ზე ამთავრებ? კი. ესე იგი 10 წუთში. არ გინდა რომ სადმე გავისეირნოთ პარკში? არა, უნდა მომაკითხონ. ვა. გასაგებია, ყველაფერი გასაგებია. მიდი ერთი ძლიერი ყავა გამიკეთე, ენერგიაზე რომ მომიყვანოს აი ეგეთი. ვიღაც ტიპსა სახე უნდა გავაძრო, იმდენი უნდა ურტყა, რომ პატრონმა ვერ იცნოს, პატრონმა. მოსთაკრავი მყავხარ რა. აი ხო ცხოვრობ ჩემთვის. ვინ მომიყვანე ჯიჯგალენდენო. აი რა გინდა ბიჭო იმენა რა ცოდვაა შეჩემი. ამან როგორ ახართ ბიჭებო, ხო ხართ მხნეთა, ჰა? თუ არ გეშინიათ? ისე გეშინია. ბოლო შენში და რო ვიყავი 3 თვის. რისი? რისი და ვატარის. აგე მოვიდა ეს დამპანი. ეგეთ გადმეიყვანე რა. აი, აი, დავშვი, ნახტი ხარ. ო, შენ მას ავა, ჩემი ძმა. კარგა, შენა აი, კარგად ხარ, კაი. რა არ გინდა, რომ შეიძლება, კარგად ყოფნა? ეხლა რა გახდება, ბიჭო? რა გახდება, ბიჭო? რიონ, გამშიდეთ ეს. ბიჭო. შენ მოგწონ შენი საქციელი. რა საქციელი, კაცო, გამაგებინეთ რა ხდება? აბა რა დადიხარ, პატარა გოგოსთან, ვინმე? ვის პატარა გოგოსთან, ბიჭო, თქვენ საღათა ხა არც აერთო კაცო. იმასთან რა რა შეგიძლია? თქვენა სამნი ხართ არა? ხო და მაიტა ეხლა სამივე იდი ნახვით რა. შენ ბიჭო მომისმინე მართლა ახლა. შენ ეხლა ვამჩე. წავედით რა? ხო, წავედით. რა ხდება? არაფერი, მერე გეტყვი, წამოდი. დაჯექ მანქანაში. ვა, მამა ყოფილა ეს დამპანი. აბა როგორ მოგეწონათ დღევანდელი სერია? თქვენ ჩემ ადგილას როგორ მაიქცეოდით, დაწერეთ კომენტარებში. მოკლედ, დაალაიქეთ სერიალი და გამაიწერეთ ჩვენი არხი.